Comunque, se raga, ho riuscito a te, però. Arrivizi. Gugulik ne paopat, magrazze. Nachher video wird zu gehen, treba. Uschkoschi, Ravi. Melissa, Uschkoschi, tu, Ravi. Adam, Rosarche, ist reba, schendus. Okay, so na. Dobrý, to by gru, ja gruzinka. Mec, mušop, mak, restoranš. Marcová. Šaršan vy a vysvaneči. Mestia škola za magrat mandmomec onada. Adgile vstav tebo. Iki cadi, šichraši cadi, bečoši. Zan si lamazeja. Auf, ce ce robi trebuie ba armacus. Cuvdari rocura al jame, soaneci. Ti ador. Ti desat. Nu mă clătat cu ala s-o poși zansi la mazăia. Zat te aici. Charter am școală de. Ciao. Trebuie să-mi dau ceama cu o dar iar mi-a mi-a răsotez-o. Ui. Roarba aici, tu ești prin crankenjul ăsta. Არის ცხოვრები აქ. საქართველოში ცხოვრება ჩემთვის ძალიან დიდი ფუფუნებაა. რა გაშინებ ჩამრთეო, ჰადესი საიდან მოიტანე რომ შეშინებული ვარ? დამინახე რამე შიშის. Ni dar odis modi haru. Sakartveloshi jejerobit ar chans. Nu moklet anu 3-4 dghit, anu 5 maksimum shemizlia sakartveloshi chamovide, magram es ver mqopnis. Aravis arta ukve male gaval. Ar mă interesează. Tu hast gute nervin. Genau. Ich habe gute nervin. Das richtig. Ich habe heute zu viel geschlafen. Kommt nicht, schlafe, weiß das nicht warum. Mokalet. Zeitung. Ამჟამად ამერიკაში ვარ და მოდი ვარ ევროპაში, შენ ალბათ ევროპის რომელიმე ქალაქში მოყავ. ფრაიბურგში ვარ. Ანუ წეღან რო გამოგვრთე, ეგ ხარ ვიცი. მოკლედ, შენნაირი გავა, რამდენი აკაუნთი ქონია ესე? ანუ სამი აკაუნთი. ანუ ერთი აკაუნთიდან რო ვაშავებ და რო გვლოკავენ, ორი თესხმი თავს. შენნაირი მამაკაცები ჩემს ლაივში არ ამოდიან ხოლმე, იმიტომ რომ მე არ ვაჭაჭანებ. შენი სახელი კი დამიწერე ისე.
კარგად იყავი. კი, ფრაიბურგში ვარ. კიდე ერთიც გააკეთე, აბა დაგვანახე მეტი ძალები. უკვე მეოთხე ქონია. ამდენი ქონია, კაცო, ბრავო. ანუ ერთი TikTok-ი ძლივს მაქვს და ამათ 50 აქვთ. პაიცეც უნდა. კი, ეგ არის, ეგრევე ხვდები ხოლმე. როგორ ახარ შენ? ეგ ანუ რა ქონიათ ეხა? მაგის საჩხუბრად იყო აქ ამოსული. ანუ ასე, როდესაც დაინახავ 7 ლაივებს, მე ესე მირევენ ხოლმე, მაგრამ ვინაძლევს მაგის უფლებას? დილა მშვიდობის, გამარჯობა. როგორ ხარ პოს? ანუ იყავი, ეს რა ქვია? მომეძინა, დღეს ვისვენებდი. შენ რატო ათენებ? შენს დანევროზდები.